როგორც ხედავთ, მეილზე მოსული SMS შემდეგ, როცა დავაჭირეთ აქ, სადაც აწერია here, ავტომატურად გააქტიურდა ჩვენი Uplay-ის აკაუნთი. აი ეს უレス იყო ჩემი მეგობრებო დღეისთვის. რა თქმა უნდა, ვიდეო და ბესწავლებიდა. თუ თქვენს აკაუნტზე მოგიდებათ ფონის დაყენება, თქვენ უნდა უბრალოდ დააჭიროთ თქვენს სახელს, სადაც ამითებული Uplay-ის პროგრამაში და შემდეგ უნდა დააჭიროთ ფანქარის მსგავს იკონს. ამის შემდეგ გადაგიყვანთ ის ოფიციალურ საიტზე. Чатере თქვენი მეილი. როგორც ხედავთ, პაროლთან მოხდა რაღაც უთანხმოება, ამიტომაც მე გავაკეთე გრაფი შევსება, რომ თითქოს და პაროლი დამავიწყდა. ეხლა მეილზე უნდა მომივიდეს წესით პაროლის აღდგენის ფუნქცია. ესეც ასე ახალი პაროლი ჩაწერილია. ჩვენი პაროლი წარმატებით შეიცვალა. ესეც ასე, ჩვენ გადავედით ასე თქვა ჩვენს პროფილში, სადაც შეგვიძლია შევცვალოთ ფოტო და ყველაფერი. როგორც ხედავთ, დავაწვევით ავატარს. შემდეგ დავაწვევით ფოტოს მსგავს იკონს და დავაწვევით upload an avatar. ანუ ავტვირთოთ ჩვენი ავატარი. ან შეგვიძლია ავირჩიოთ პირდაპირ გალერეიდან, რომელსაც შემოგვთავაზებს თვითონ Uplay. მე უკვე ავირჩიე და დავიყენე კიდეც. აი ეს უレス იყო ჩემო მეგობრებო, რაც დღეისთვის თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.